მოგესალმებით ეთერშია გურიის ახალი ამბების სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. დღეს თათია ნიკოლაიშვილმა საკრებულოს სხდომაზე ოზურგეთის მუნიციპალიტეტში შერჩევით და პრივილეგიებით ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება გააპროტესტა. ამ ფოტოზე არის, თუ კარგად არ ჩანს, შემიძლია შემდეგ უფრო კარგად გაჩვენოთ. მიმდინარეობს ეხლა ოზურგეთში ჯორჯიაშვილის ქუჩაზე. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს სხდომა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის თათია ნიკოლაიშვილის განცხადებით გაიხსნა. ნიკოლაიშვილმა თქვა, რომ ევროპარლამენტარებმა ბიძინა ივანიშვილის დასანქცირება მოითხოვეს და იგი რუს ოლიგარქად აღიარეს. ამის გამო ოპოზიციონერმა დეპუტატმა მართველი პარტიის წარმომადგენლებს მიუსამძიმრა. ნიკოლაიშვილი ინფრასტრუქტურულ საკითხებსაც შეეხო და აღნიშნა, რომ ჯორჯიაშვილის ქუჩაზე, სადაც გურიის გუბერნატორი ცხოვრობს, მოასფალტების სამუშაოები მიდის. მაშინ როცა მიმდებარე ქუჩა გაუვალი და მოუწესრიგებელია. მართველი პარტია კი ოპოზიციას პასუხობს, რომ მათი მთავარი პრიორიტეტი ხალხი და მათი პრობლემების მოგვარება, რაც შეეხება ინფრასტრუქტურას. ქართული ოცნების ფრაქციის თავმჯდომარე მარიკა ჩხიკუშვილი ამბობს, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ სტატისტიკას გადახედოს და ნახოს, რამდენი გზა დაიგო მათი მართველობის პირობებში და რამდენი ახლა. ჯორჯიაშვილის ქუჩაზე ოზურგეთში ახლა მიმდინარეობს ინფრასტრუქტურული სამუშაოები, კონკრეტულად იმ ქუჩაზე, სადაც ცხოვრობს ჩვენი გუბერნატორი. მაშინ, როდესაც ამ დროს ზუსტად 50 მეტრში მეორე ქუჩაზე სრულიად გადათხრილი არის გზა, აგრეთვე ამ გუბერნატორის სახლიდან რამდენიმე მეტრში კონკრეტულ ჯიხებში ადამიანებთან მისასვლელი გზაც კი არის წაშლილი ფაქტობრივად და ამ დროს პრიორიტეტული, როგორც ყოველთვის, არის ხელისუფლების წარმომადგენელი და რა დააშავეს ადამიანებმა, რომელთა მეზობლები არა გუბერნატორის მამა, რომელიც საკრებულოს წევრი არის, დეპუტატი არის, იმ ადამიანებმა რა დააშავეს, ვინც ცხოვრობენ ისეთ სოფლებში, სადაც ბავშვი მთის პირში, ბაილეთში, სადაც გზები საერთოდ არ არის, რატო ენიჭება პრიორიტეტი, როგორც ყოველთვის, ხელისუფლების წარმომადგენლებს და არა ხალხს? მაგრამ ეს არის მათი სახე, რეალური სახე. ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის და ჩვენი ხელისუფლებისთვის თითოეული მოქალაქე, თითოეული მოქალაქის პრობლემა არის პრიორიტეტი. ეს არა აქვს მნიშვნელობა, იქ გუბერნატორი ცხოვრობს თუ სხვა მოქალაქე, თითოეული პრობლემა, რომელსაც მოგმართავენ მუნიციპალიტეტში, ჩვენ განვიხილავთ, იქნება პრიორიტეტის დოკუმენტი და თითოეული ინფრასტრუქტურული პრობლემა, რომელიც ჩვენამდე არის მოტანილი, მაქსიმალურად ვთილობთ, რომ უმოკლეს ვადებში იქნას მოგვარებული. ეს იქნება ჯორჯიაშვილის ქუჩა თუ სხვა მიმდინარე პრობლემები. ასევე მე ვურჩევ ოპოზიციას, რომ გადახედო სხვა მიმდინარე პროექტებს, რაც ოზურგეთში მიმდინარეობს. ის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები, რაც ოზურგეთის ცენტრალურ ქუჩებში იგრძნობა, ასევე სოფლებში იგრძნობა და ძალიან, ესე რომ ვთქვათ, აქტიურ ფაზაში არის ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარება. ესეთი მასშტაბური პროექტების განხორციელება არცეთ დროს არ ყოფილა და მე მათ ვაჩვენებ სტატისტიკას, თუ მათი ხელისუფლების პირობებში რამდენი კილომეტრი გზა არის დაგებული მარტო ოზურგეთში თუნდაც და ასევე ჩვენი ხელისუფლების პირობებში მართლაც რამდენი პრობლემა მოგვარდა, რამდენი კილომეტრი გზა დაიგო და რეალურად ჩვენ ვართ იმისთვის, რომ მოქალაქების პრობლემების მოგვარებაზე ვიზრუნოთ. ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულომ პარკირების მართვის ცენტრის ლიკვიდაციის მიზანშეწონილობაზე ოზურგეთის მერიას დღეს თანხმობა მისცა. პარკირების ცენტრის ლიკვიდაციის შესახებ საკრებულოს დეპუტატებს ოზურგეთის მერის პირველმა მოადგილემ გიორგი ხურჯუმელიძემ მიაწოდა ინფორმაცია. ხსენებული სამსახურის ლიკვიდაციის საკითხთან დაკავშირებით მისი პოზიცია დააფიქსირა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარემ დავით მჟავანაძემ და აღნიშნა, რომ პარკირების ცენტრის ლიკვიდაცია მხოლოდ ადამიანების დაჟჯას ემსახურება და მისი გაუქმება პოლიტიკურ ელფერს ატარებს. მერის მოადგილე გიორგი ხურჯუმელიძე კი აცხადებს, რომ პარკირების ცენტრის ლიკვიდაცია და ოზურგეთის მუნიციპალური ტრანსპორტის შექმნა ოზურგეთში პარკირებისა და სატრანსპორტო სისტემის გაუმჯობესებას ემსახურება. ის რა ხდება დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიაში, არანაირ კავშირი არ აქვს არც რეორგანიზაციასთან, არც რაიმე უკეთეს შეთავაზებასთან. ერთადერთი ბიზანი, რასაც ემსახურება ეს ყველაფერი, არის ის, რომ გაუშვან, ასე უპირობოდ, ყველა ეს ადამიანი, ვინც თვალში არ მოწონს და არ ეხმარებოდა ქართულ ოცნების კანდიდატს ათანასი თალაკვაძეს არჩევნებში, თვითონ არჩევნებში, და მოიყოლოს მისთვის დობით აღჭურვილი პირი და ეს არის და ეს სხვა ახსნა მას უბრალოდ არ გააჩნია. იგივე შემთხვევა არის, ასე ვთქვათ, იგივე შემთხვევა გვაქვს პარკირების სამსახურთან მიმართებაში, აუქმებენ ორს, ქმნიან ერთს, შემდეგ კაცმა არის ის ფულები, როგორი ხარჯება, არც აღრიცხვა მიმდინარეობს, არც სერვისი რაღაცა ვერ გვეუბნებიან,
მომავალში რა იქნება და პირდაპირ საცხადოურო აი მომავალში რა იქნება მაგალითად ჩვენ ხო ხოვერვის აუბრებო მაშინდაცაც თემ სოფლიოში არსებობს დანერგილი პრაქტიკა შეიძლება პირობიანი აუქციონი გასცე პარკერების მოწესრიგების ასე ვთქვათ უფლება და ამით ბიუჯეტშიც ფული შემოვიდეს და ამავდროულად უკეთესი სერვისი შესთავაზო ამ სერვისით მომსახური ადამიანებს, მაგრამ ეს რომ გააკეთოს შემდეგ იქ ვიღაცებს ხოვერ დაასახელებს, ვიღაცებს ხელფასს ხოვერ აიღებს თვის ბოლოს, ვიღაცებს ვალდებულებას ხოვერ მოიხდიან იმ ადამიანებს წინაშე, რომლებიც ჩართულები იყვნენ ამ საარჩევნო კამპანიაში. ერთი ვიდა საკრებულოს სრულ შემადგენლობას მადლობა გადაუხადო ყველა პოლიტიკურმა ჯგუფმა დაუჭირა ამ საკითხს მხარი. აღნიშნული გამპირობებულია იმ მიზნით, რომ გაუმჯობეს ეს პარკირების მართვა მუნიციპალიტეტში, გახორციელდეს ერთიანი სატრანსპორტო პოლიტიკა და შესაბამისად აღნიშნული უფლებამოსილება მიმდინარე ეტაპზე გადაეცემა უკვე არსებულ მუნიციპალურ ტრანსპორტს, რომელშიც ასევე შიდა სტრუქტურული რეორგანიზაცია განხორციელდება. ეს არის მთლიანი რეფორმის ნაწილი, რომელიც უკვე დაანონსებული ჰქონდა და შესაბამისად პროცესი გრძელდება, რომ გაუმჯობეს ეს მოქალაქეებისთვის მომსახურების მიწოდება და გაცილებით უფრო კომფორტული გარემო შევთავაზოთ ჩვენს მოქალაქეებს თუ სტუმრებს, რომლებიც ოზურგეთის მუნიციპალიტეტში ჩამოვიდნენ. აი ეს რეორგანიზაცია პოლიტიკური ინიციატივა ადამიანების მართავს, უბრალოდ როგორც ოპოზიცია ამბობს, არის დაფრები. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ამბობ, ერთის მხრივ მათ მიზანშეწონილად მიიჩნევენ აღნიშნული საკითხის განხორციელება და იწონებენ ამ ქმედებას და მეორეს მხრივ საუბრობენ იმაზე, რომ ეს პოლიტიკური ნიშნით არის რაღაცა მოტივირებული და ჩვენ კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვამბობთ, ეს არის ერთიანი სატრანსპორტო პოლიტიკის განსახორციელებლად გადადგმული ნაბიჯები და უკეთესი სერვისის მისაწოდებლად გადადგმული ნაბიჯები. დღეს ოზურგეთის საკრებულოს ხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული 7 საკითხი განიხილეს. წმინდა ნინოსა და ნომერ მეორე საჯარო სკოლის მეოთხე კლასელებმა გამოსაშვების ზეიმი გამართეს. მშობლიურ მასწავლებლებს გამოეთხოვნენ და კარი ახალ სამყაროში შეახეს. სამყაროს ცენტრი ვართ. ასეთი განაცხადით წარდგნენ გუში ნომერ მეორე საჯარო სკოლის მეოთხე ბ-კლასელები მშობლებისა და მომავალი პედაგოგების წინაშე. და ეს ბავშვები იმ მორც გაუბედავ პატარებს სულაც არ გავდნენ, რომლებიც ნინო მასწავლებლებმა 4 წლის წინ ჩაიბარა და ახლა უკვე დაფრთიანებულებს უშვებს ახალ ასპარეზზე. ულამაზესმა გოგო ბიჭებმა მოწვეულ სტუმრებს დიდი სიამოვნება მიანიჭეს. იმღერეს, იცეკვეს, ხარტულებით შემოგთავაზეს და დაწყებითი კლასის დამთავრება ნინო მასწავლებელთან ერთად პოზიტიურ ნოტაზე აღნიშნეს. თქვენ ჩვენი ქვეყნის ხალინდელი დღე ხართ და გჯერა რომ თქვენი სახით საიმედო ცვლამ იქნება ჩვენთან. გამიგეთ. ძალიან მოგნატრებია ყველაფერი ეს. ძალიან ვისიამოვნებ. ნინო, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, შენ რაც დღეს შესწელი ამოსავლებთან ერთად. წმინდა ნინოს სამრევლო სკოლის მეოთხე კლასელებმა კი გამოსაშვების საღამო ღია ცის ქვეშ ტაძართან გადაწყვიტეს, რომელიც საქართველოს დროშის ფერებში ლამაზი ბუშტებით იყო მოგაზმული. ისინი საყვარელ ლალი მასწავლებელს დაემშვიდობდნენ, მომავლისკენ თავაწეულები და ლაღები წავიდნენ. ბევრი ლექსი სიმღერა ითქვა. პატარებმა გვითხრეს ის, რომ მათთვის მთავარი და ღირებული სამშობლო საქართველოა, რომლის სიყვარულს გულში ატარებენ. ახლა ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. გამარჯობა, ეთერშია ამერიკის ხმის და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი გადაცემა სტუდია ვაშინგტონი. დღეს თქვენთვის მე მაია ქვარცხავა ვმუშაობ. ნატოს მიზანია შვედეთი და ფინეთი, რაც შეიძლება სწრაფად გახდნენ დასავლური ალიანსის სრულუფლებიანი წევრები, აცხადებს ნატოს გენერალური მდივანი იენს სტოლტენბერგი. ჩრდილოატლანტიკური ალიანსის ხელმძღვანელი ამ დღეებში ჯერ ფინეთს სტუმრობდა, შემდეგ კი შვედეთს. შვედეთში ვიზიტის დასასრულს გამართულ პრესკონფერენციაზე ნატოს გენერალურმა მდივანმა თქვა, რომ სტოკჰოლმმა მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა, რათა ნატოში გაწევრიანების გზაზე თურქეთის მოთხოვნები დაკმაყოფილდეს. I welcome that Sweden. მიესალმებით შვედეთის მიერ დაწყებულ ცვლილებას კონტრტერორიზმის კანონში და შვედეთის მცდელობას დარწმუნდეს იმაში, რომ შეერაღების ექსპორტი საომალოდ ნატოს წევრი ქვეყნის სტატუსს შეესაბამებოდეს. ეს არის ორი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, რომელზეც აისახა პასუხი.
თურქეთის მიერ წამოჭრილ შეშფოთებაზე. Შვედეთმა და ფინეთმა ჩრდილო-ატლანტიკურ ალიანსს გაწევრიანების ოფიციალური პეტიცია მაისში წარუდგინეს. Ამის მიზეზი რეგიონში რუსეთის მზარდი აგრესია კერძოდ უკრაინაში ფართომასშტაბიანი ომის დაწყება გახდა. თურქეთი ნატოში მათი მიღების წინააღმდეგია. აცხადებს რა, რომ ეს ორი სახელმწიფო ტერორიზმს უწყობს ხელს. Анкара შვედეთში ქურთი დევნილების მხარდაჭერას გულისხმობს, რომელთა ნაწილიც ქურთისტანის მუშათა პარტიას ეკუთვნის, ორგანიზაციას, რომელსაც თურქეთი ტერორისტულ დაჯგუფებად აღიარებს. Ამას გარდა Анкара ითხოვს ემბარგოს მოხსნას იარაღის მიყიდვაზე, რომელსაც შვედეთი და ფინეთი სირიელი ქურთების წინააღმდეგ თურქეთის ბრძოლის გამო ბლოკავდნენ. Შვედეთის პრემიერ-მინისტრ მაგდალენა ანდერსონის თქმით, შვედეთმა ტერორიზმთან დაკავშირებული კანონმდებლობა შეცვალა და ამჟამად მისი კიდევ უფრო გამკაცრების პროცესშია. Პირველი ივლისიდან ასევე გვაქვს კიდევ უფრო ძლიერი კანონი, რომელიც ტერორიზმთან ბრძოლას ეხება. Ასე რომ არ არსებობს კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად ძლიერად აღიქვამს შვედეთი ტერორიზმს და სურვილს საკუთარი წვლილი შეიტანოს ტერორიზმთან ბრძოლაში. Პრესკონფერენციაზე სტოლტენბერგმა, რომელიც მანამდე ფინეთს სტუმრობდა, ამ ორი ქვეყნის ალიანსში გაწევრიანების მიზნებზე ისაუბრა. The aim is to solve those issues as soon as possible. Მიზანი მდგომარეობს იმაში, რომ ეს პრობლემები მაქსიმალურად სწრაფად გადაიჭრას, რათა რაც შეიძლება სწრაფად შეუძლოთ ფინეთისა და შვედეთის მიღება სრულუფლებიან წევრებად. შესაბამისად, დიდ სამუშაოს ვწევთ მჭიდრო კონსულტაციების გზით. აქტიურად ვთანამშრომლობთ ამ საკითხებზე სტოკჰოლმთან, ჰელსინკთან და რა თქმა უნდა, ნატოში ჩვენს მოკავშირე თურქეთთან. Ერთი დღით ადრე ფინეთში ვიზიტის დროს ნატოს გენერალურმა მდივანმა აღნიშნა, რომ მართალია თურქეთის მოთხოვნებმა ალიანსში გაოცება გამოიწვია, მაგრამ ეს ლეგიტიმური პრეტენზიებია და სერიოზულად უნდა იქნას აღქმული. Არც ერთ მოკავშირე ქვეყანაში არ ყოფილა იმდენი ტერორისტული თავდასხმა, როგორც თურქეთში, თქვა სტოლტენბერგმა. Ფინეთის პრეზიდენტი ოპტიმისტურად არის განწყობილი და აღნიშნავს, რომ მხარეებს შორის მიმდინარე გამჭვირვალე სამუშაოები იმედის მომცემია. Progress წარმოადგენს ის ფაქტი, რომ ღია კომუნიკაცია გვაქვს, ვაგრძელებთ დისკუსიას. Ძალიან დიდი დახმარება მივიღეთ თურქეთისგან. დახმარებას ნატოს მდივანიც ცდილობს. შეხვედრები გაგრძელდება, დისკუსიებიც გაიმართება. ორივე, ფინეთი და შვედეთი, აცხადებს, რომ ისინი გმობენ ტერორიზმს და თურქეთთან დიალოგისთვის მზად არიან. ჩვენ შემდეგ სიუჟეტში კი არც თუ შორეული მომავლის ტექნოლოგიაზე, მეტავერსზე ვისაუბრებთ. ამ სამგანზომილებიან ონლაინ სივრცეზე ამბობენ, რომ ხალხი იქ იმუშავებს, ივლის საყიდლებზე, მოუსმენს კონცერტებს, ითამაშებს. ამერიკის ხმა მოგითხრობთ მეტავერსის პირველ მაღაზიაზე, რომელიც სან-ფრანცისკოში გაიხსნა. ეს არის ვირტუალურ სამყაროში გადასვლის გზა, ის ჯერ ცოტას, მაგრამ მომავალში ბევრ ამას შემოგთავაზებს. Metaverse. Derek Stamosi ავიაკომპანიის პილოტია, რომელიც მეტავერსის მაღაზიას სტუმრობდა. ტექნოლოგიურ კომპანიებში დღეს ბევრი ფიქრობს, რომ ეს მომავლის ტექნოლოგიებში სერიოზული გარდატეხაა. ადგილი, სადაც რეალური და ციფრული სამყარო ერთმანეთს კიდევ უფრო შეერწყმება. Практикулад метаверсе ахла минималური ინფორმაცია მოდის და ვერ იტყვი, ეს მართლაც ახალი სიტყვაა თუ არა. ჩვენ რეალურად ამ ფაზაზე მსჯელობისას ვცდილობთ გამოვიცნოთ, თუ როგორი იქნება ის. ტერმინი სამეცნიერო ფანტასტიკიდან მოდის და ნიშნავს ადგილს, სადაც ხალხი სამგანზომილებიან იმერსიულ ვირტუალურ სამყაროში იმყოფება. ორგანზომილებიანის ნაცვლად, რომელშიც ჩვენ ახლა ვართ და ეკრანებთან ვურთიერთობთ. The great thing about Metaverse-ის დიდებულება იმაშია, რომ ის იჭერს იმ მომენტს, როცა ყველაფერი ურთიერთ დაკავშირებულია, თითქოს ინტერნეტში შეაბიჯე. Facebook-მა Metaverse-ზე დიდი ფსონი დადო. Mark Zuckerberg-მა კომპანიას შარშან სახელი შეუცვალა და Meta დაარქვა. ორიოდ კვირის წინ კი სან-ფრანცისკოში მეტას მაღაზია გახსნა. სტუმრებს შეუძლიათ ვირტუალური რეალობის ყურსასმენები ან სხვა მოწყობილობა მოირგონ და მეტავერსი გამოსცადონ. გინდა მთვარეზე გაფრენა. ადამიანისთვის რთულია, მაგრამ მეტავერსში ამას რამდენიმე წამში შეძლებ. არ ვარ დარწმუნებული, რომ რაიმე დიდი გარდატეხის მოწმე გავხდი. არ ვიცი მომავალში რა იქნება, თუმცა მისი ნახვა ძალიან მაინტერესებს. სპეციალისტებში თუ მომხმარებლებში ნაწილი წინასწარ აღფრთოვანებულია, ზოგი კი სკეპტიციზმს არმალავს. ფაქტია, მეტავერსის მოლოდინი ამ ეტაპზე დიდია და მასთან დაკავშირებული სპეკულაციებიც ბევრისთვის დამაინტრიგებელია. სულ ეს იყო დღეს. თქვენ უყურებდით სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმის და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროგრამას. ამერიკის დედაქალაქიდან თქვენთვის მაია ქვარცხავა მუშაობდა. ჩვენი გადაცემების და სხვა მასალების გასაცნობად და აუცილებლად გვეწვეთ ვებგვერდზე amerikisxma.com და შემოგვერდით ოფიციალურ გვერდებზე Facebook-ის, Instagram-ის და Twitter-ის სოციალურ გვერდებზე. მომავალ შეხვედრამდე.
ეს გახლართ ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Მე პარასკევამდე გემშვიდობებით, კარგად ზანდებოდეთ.